ეს ეკბერი ფინია. Უნდა მურიანი, დაძენძილი და დაუბანელი. Мец ძალიან ხშირად მიფიქრია რომ ყოფილიყავი ესეთი თავისუფალი და ლაღი როგორიც ის და მეკეთებინა ყოველთვის ის რაც ყველაზე ძალიან მიყვარდა. Марк Твенма, Бленкеншипების აქციელი, Heckleberry Finn-ის თავგადასავლით 60 დატოვა ჩვენს მეხსიერებაში. Магари идея მომივიდა. Инда ფეხბურთის თამაში გასწავლა. Ицი რა არის ფეხბურთი? Арიცი? Марк Твенის Heckleberry Finn-ის თავგადასავალი. დიდი ლიტერატურული მარათონის ფინალში. Იბრძოლე, რომ შენი წიგნი იყოს პირველზე.